Алилунде мосахлеоба католикос патриархи Саша Бао эпистолес гаецно исамобис сакатедро тазарши шобис дадгомисанаве წაიკითხეს эпистолеში ილია მეორე მრავალ პასუხისმგებლობისკენ მოუწოდებს საუბრობს ჭეშმარი ღირებულებებისადმი პატევის თემაზე მიმართავს ახალგაზრდებს და სთხოვს მედიიდან მომდინარე ინფორმაციულ ნაკადს გაუძლონ და ფსევდოკულტურის გავლენის ქვეშ არ მოექცნენ ეპისტოლე უკვე შეაფასეს პოლიტიკოსებმა და მედია ექსპერტებმა Эгоистури зрахвеби сакутари мес принципи сулиери сисусте да упасухизмгеблоба. Сулият сакартвелос католикос патриархи Саша Бао эпистолеши им сакитхебзе саубробс, ромелиц уцминдесис ткмит эрши чешмарит ღირებულებებს ანგრევს. Самцухарот, титуэл ჩვენთაგანს დღესაც გვაკლია პასუხისმგებლობის გრძნობა. Ჩვენ გულგრილი ქრისტიანები ვართ, ნელთბილნი და ამიტომაც დიდჩას თომებს ვუშებთ. Ჩვენში მძლავრობს ეგოისტური ზრახვები და მეს პრინციპი და ჭეშმარიტ ღირებულებათა დამანგრეველია. Патриархи Саша Бао эпистолес დღეს პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ რომ ეპისტოლე წელს განსხვავებულია და ის ქვეყანაში არსებულ რეალობას შეესაბამება. განსხვავდება ძალიან მნიშვნელოვნად იმით რომ სიტუაცია აბსოლუტურად განსხვავებული წინაწლებთან შედარებით და ეს არის აბსოლუტურად გამშვალული იმ ასე ვთქვათ გარემოთი რომელშიც დღეს ცხოვრობ საქართველო, რითაც არის სწორედ მნიშვნელოვანი ეპისტოლე. Ის ასახავს ყველა იმ პრობლემას, რომელიც დღეს არის საზოგადოებაში და ეს რჩევები ყოველთვის არის გასათვალისწინებელი, ყოველთვის არის განსაკუთრებული, რომ ადამიანი დაფიქდეს თავისი არსებობის არსზე საერთოდ და იფიქროს არა მარტო საკუთარი თავის და ოჯახის კეთილდღეობაზე, არამედ ქვეყნის კეთილდღეობაზე და აი ეს აქცენტი გამორჩეული იყო პატრიარქის ეპისტოლეში. Საპარლამენტო უმცირესობაში ამბობენ, რომ პატრიარქის ეპისტოლე გასათვალისწინებელია, თუმცა მიაჩნიათ, რომ ასეთი მიმართები მხოლოდ რელიგიური ხასიათის უნდა იყოს და პოლიტიკურ პროცესებს ემიჯნებოდეს. Мы висуровებდი რომ ასეთი ტიპის მიმართვები ეხებოდეს მხოლოდ რწმენას და ადამიანის სულიერ ცხოვრებას მის მიმართებას ღმერთთან. Да არა იმის ხვათებს, არა თქვათ ეკონომიკას, არა ჯანდაცვას, არა პოლიტიკას. საქართველოს დამოუკიდებლობაზე იყო გამახვილებული ყურადღება და რამხელა მნიშვნელობა აქვს საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღესაც. არის აქტუალური ეს საკითხი და კარგი იქნება ყველა ქართველი თუ იფიქრებს დამოუკიდებლობაზე, საქართველოს წინსვლაზე, საქართველოს თავისუფლებაზე. Патриархи эпистолеში განსაკუთრებულ ყურადღებას მედიას უთმობს და ახალგაზრდებს ურჩევს ყალბი იდეალების გავლენას თავი აარიდონ. Дрес ინფორმაციული ომის ჟამი დგას. Კალმით, ანუ სიტყვით ბრძოლის დრო, მასთან შეჭირდება კი გონიერმა, ცოდნე და ამასთან ღვთისმოყვარე ადამიანებმა უნდა იპირთონ. Უნდა შეძლოთ ყალბი იდეალების ბატონობა, ბატონობის ჩვენს ხანაში გავხდეთ უფრო მობილიზებულნი. Патриархис რჩევას მედია ექსპერტები საყურადღებოდ მიიჩნევენ, ფსიქოლოგები კი იმ გავლენებზე საუბრობენ, რომელიც შესაძლოა მედიამ ადამიანის ფსიქიკაზე იქონიოს. Ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა უნდა ვაღიაროთ, რომ თბილისის საზოგადოებაც კი მიყვება დიდწილად ტელევიზიის პრიორიტეტებს, ამიტომ მე ძალიან კარგად მესმის, რატო შეიძლება, რომ ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს სავსე და ამ ქვეყანაში უნდა იყოს მოაზროვნე ადამიანები და ისინი უნდა ქმნიდნენ ძირითად კრემას, ნებისმიერი ადამიანი, ვინც ესე ფიქრობს, ცხადია იტყვის, რომ ეს პროპაგანდა, რომელიც მოედინება ტელევიზიებიდან, არის ცუდი საზოგადოების განვითარების და ეს უნდა შეიცვალოს. თანამედროვე ახალგაზრდობა, ეს არის ტექნიკის ახალგაზრდობა და ამიტომ თავისთავად ცხადია იქედან მიღებული სიტყვა, იქედან მიღებული ინფორმაცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Саша Бао эпистоле სამების საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო ღვთისმსახურებისას არქიდიაკონმა მამა დემეტრე დავითაშვილმა წაიკითხა, რის შემდეგაც პატრიარქმა მრევლი დალოცა და ჩობის დღესასწაული მიულოცა.